საფათი შესახებს მენიარო მარის გადამდები დაავადება და ჩვენ ასე არის გავრცელებული რომ არის როგორც ღვიძლის დაავადება ეხება ღვიძლს. ცეჰეპატიტზე ვიცი რომ არის მომაკვდინებელი დაავადება. ჩემი ინფორმაციით რომ გადამდებია ისევე როგორც შიდსი მაგალითად. ვიცი რომ არის ღვიძლის დაავადება და გადაიცემა სისხლით. რუსათანადოდ არ იქნა კონალობა ჩატარებული შეიძლება სასიკვდილოც. ვიცი რომ ცეჰეპატიტი შიდსის მსგავსი დაავადება არის. კიდე? ასევე არის გადამდები და დაავადებიდან მხოლოდ 5 წლის შემდეგ შეიძლება გამონას ის. ადამიანს ოკანში. ცეჰეპატიტი ქრონიკულად პროგრესირებადი დაავადება არის, რომელიც ძირითადად აზიანებს ღვიძლს. და გამომწვევი მიზეზები არის მრავალფეროვანი მისი, შეიძლება ნარკომანებში იყოს და ან მისი სქესობრივ პარტნიორებშიც. შესაძლებელია გამომწვევი მიზეზები და იყოს ზოგადად გასტერილებული სტომატოლოგიური გინეკოლოგიური სამედიცინო აპარატურები და სისხლის გადასხმის სადგურები, ეს დონორები, ანუ შემომწმებელი სისხლის გადასხმა, რომელიც არის საკითხო. და რამე ხანში ჩვენს ეს დაავადება თავში განმონება? გამოვლინება შეიძლება იყოს მწვავე და შეიძლება იყოს უფრო ქრონიკული. აი მწვავეს როც ძირითადად სიმპტომები არის ისეთი, დაუშვათ პაციენტს აღენიშნება უფრო ძირითადად ეს ერთ-ერთი დამახასიათებელი სიმპტომი არის საადგურად დაღლა, სისუსტე. შესაძლებელია იყოს გულისრევის შეგრძნება და დისკომფორტი მუცლის მარჯვენა ნაწილში, ფეთქვეშა არეში. ამის შეიძლება იმხრივ რაც არის კრიტერიუმები, რაც თქვით ეს მომხმარებლები, ნარკომანები, ეს სისხლი, რომელიც აქვს შემოწმებული, ამის დარღვევა, ეს ფაქტორები, თუ არ დავიცავით, რაღაც შეიძლება და ეს არასტერილული იარაღები, აი სტომატოლოგებთან მიმართებაში, გინეკოლოგებთან, ეს ყველაფერი თუ არ დავიცავით, შეიძლება ადვილად მოხდეს და იწვიება. მომსახურებას ურჩევთ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დავიცავთ. სანიტარულ რეჟიმის დაცვას. სტომატოლოგიურ კაბინეტებში გასტერილებული და გინეკოლოგიურ კაბინეტებში გასტერილებული აპარატურების მოხმარებას და ახალგაზრდებში რაც თავარია ეს რომ ნარკომანები არიან ამის პირველად დაავადების წყარო რომ ეს ახალგაზრდებმა დავიწყოთ ახლა და ცხოვრების წესით ყველა ის ფაქტორს თამაშობს ახლა